Ça va, monsieur Lebis. Avant de livrer d'un mito, le cac enchiré. Et c'est. Or, quand tu vois, tu le vois, tu le vois, tu le Mais vois, très tu là. le Როგორ ხართ? რა ხდება თქვენს კარგი და ახალი? დავიკარგეთ ჩვენ ურძღიანი ორი დღე. ხო. არ ყოფილვართ ორი დღე არ ყოფილვართ. დავიკარგეთ. დავიკარგეთ. ორდღიანი პაუზის შემდეგ მოვედით. ხო, ეს ის არის აქ ჩამომივარ და აღარ გამიკეთებია. რა? ის ის ამ ის რო ჩანს. აი ეს თეთრი რო ჩანს. ფარდის დასაკიდებელი. რა ხდება? ჩვენსკენ მშვიდობა. ჯერჯერობით ისეთი არაფერია. ახალი არაფერია ჯერჯერობით. რა ვიცი. რა იქნება? აქ შუქი არ აქვს ანთებული და იმედია კარგად შეგამოდი. გამოჩნდება მე ვიდეოში. რა ვიცი, ახლა კარგად ჩავწერე. რა თქმა უნდა, გვეწოდა, დაგვეზარა იქიდან გადმოყან. ახლა ავანთეთ და დაიწვა. ჩავწერე და დაიწვა. რა მალე ფუჭდება ხალხუნის ნატურები? მოუჭერ და უკვე. ხალხო, ერთი უნდა ვიყიდო ნატურები და დავყარო სახლში. დავიღალე უკვე. დავიღალე ესე იგი, გაუკეთებ ავანთებ. შო, გადაიწვა. გაუკეთებ კიდე ავანთებს, გადაიწვა. გიორგი მე ცოტა ჩავწეროთ მაინც, რომ მიხოდო მაროს მიუსწრო. გადავაყრით მე. ხო, ვიღაც არ მოგვაპკეს. ჰა. ვიღაც არ მოგვაპკეს. ესეა ჩვენი საქმე. რა ვიცი, რა უნდა იყოს, მე არ ვიცი. ფანფინა ცურათ არის მართლა გაკეთებული ნატურები თუ ჩვენი ისინი არ არ გავიღავს. რა ვიცი, მე ვერც მე გავიგე. გაუკეთებ, გადაიწვევა. გაუკეთებ, გადაიწვევა. ა ორი დღე ახალი შევცვალეთ. ხო. აქ ქონდა გაკეთებული და აა თოთა გადაიწვა. დაიწვა. არ ვიცი რა მოკრა ამ სკაც. მე გავიგე, რა ვიცი მე. რაღანა თუ რა ვიყიდო. რაღანა ინა თუ რა უნდა გაუკეთო, არ ვიცი. ხოდა ეგრე. ჩვენი საქმე ეგრეა. შემთხვევით გამოწვენული ამარათი მე გონ ჩამოვიდა უკვე. ვიცი. შევედი ძალიან განბაჟების იმაშია პუნქტიო. განბაჟება მიდიოდა. რაღაცა ძანამეტანი საღმოჩდა რა ქვია ეს ისა. ეს გადაზიდი. პუნქტუალური. ძალიან პუნქტუალური აღმოჩნდა. თქვენ ხო იცით რამდენი ხარ ველოდე წინა ამანაც ამანათებს. კი მომივიდა, მაგრამ აიც დიდი ხანი მომიწია ლოდინი. დიდი ხანი უნდა ისე ლოდინოს. მაშინ დიდი ხანი ველოდე და ეხლოვანი მოვა. რა ვიცი, ახლა უკვე განბაჟების ფუნქციაო და მე ალბათ იმას იზავს. 7 დღეს ჭირდება განბაჟებას. აი ვახარი. აწერია თვითონ იმაზე და მე იმას იზავს ალბათ მოვა, რა ვიცი. იმ დღეს როგორ იმას ქნა? საზანდრო იმენა მართლა გიორგის ერგო. მართლა თქვენი არ იყოს ხალხო, დავტანჯე საზანდრო რა. თქვენი თქმისა არ იყოს, დავტანჯე. იმენა დავტანჯე. ეგრე საზანდრო საერთოდ არ დამიჭრიან დენი ხნის განმავლობაში. ეს საზანდრო რაღაცა უცნაურად. კი არ და იმას აქვენ დავჭე, დავჯიჯგნი. ეგ დაჭრა აღარ ერქვა. აღარ აქვია მაგას.
დანე ხო რო ჩავარჭე ხო გასკნას ალბათ თუ რა. ან ისე არის ო გემრიელი სა. ხო. ასე ციგურ სანამ თუ რა. თუ გმჯავიში გადადი. გმჯავიში გადადიოდა, ხო. კიდე გაერდა ხტომა თუ რა. ხო. ნესვი მართლა გაიიო. ნესვი კი. რა ვიცი კარგად თვართ. არ დაუწამლივართ ღმერთის წყალობით. მადლობა ღმერთს. მადლობა უფალს. ხო. ყველაფრისთვის მართლა უფალს მადლობა. საქართველოს ვარ გადარიო ბავშვი შემო. ვინ მოხდა ახლა? ეს ვინ არის ახლა? ვარ გადაირიო რა ვიცი მე. არ შეიძლება. სიმნელეში რო შემოდიხარ ზოგადად ის დაიზრუდგას ის რაღაცა თან ის ხო თეთრი აქ ფეხები ასე რა სიფიქრებ ადამიანი ეს ხემე შემოვახე კარები ბნელა კინაღმული გადამიცილდა ხალხო თუ გულიერ გემსკდებოდა არ მეგონა ხოდა ეგრეა ჩვენი საქმე ეს კიდე შევცვალე ისიც სახლი. ესე იგი, ხალხო რას არ ვთქვი დღეს? ჩვენ ვავეჯმარო საუბარი იცოდეს, ლაპარაკი იცოდეს. ერთ კარგი 9 ართულიანად გვაგინებ და. ხო რა. გემრიელა. ახლა შევცვალე მაგიდა აქ შემოვიდა. მაგიდა აქ შევიდარეთ. დიდი მაგიდა. იგი დიდი დიდი მაგიდა, ხო? მე ის აქ პატარა მაგიდა. პატარა მაგიდა რო იდგა. თავის კამები იქ. იგი გადავიტანე, გავიტანეთ. ერთი ამ აი სტენკა აქვს რა სტენკა ვერსადმე მიგვაკ ეგეც რომ შეიძლება თუ შეიძლება გადავდგა სხვაგან და ეს პიანინო ერთ ადგილას გაბოხებული იგი ხალხო რა სიმძიმეა ეს პიანინო რა უხრობა ჟიგნით გამაგები რა თვითო ხია ეტყობა სიმძიმეა ხანდახან ვიფიქრობ დავშლია აქ ახლა ჟიგნით რა იქნება კაი უკროები რა სიმძიმე ვაიმე ერთხელ წარიცხს მანქანა ვიყიდე სუპირველად სუპირველად რო ვიყიდე შირო თქვი ხო ასე მიდის რო ჩაიდო წარიცხს მანქანა და ჩავრე ჩავრთევით უკვე გავაკეთეთ და გიორგი ასე შევა ასე თარია დიდა საიდან იშილებს საიდან იშილება ეს რო დაიშოროს ნუ ვაიმე საწყალ მამა მაშინ ვარ უკითხე შუშობა ძალუ არ დაშალო მართლაო ნუ ყურებ ყველაფერი გააკეთა გარეცხვა გავლება გაწურა ყველაფერს აკეთებს და უყურებ ეხლა მე ვფიქრობ როგორ არის დაპროგრამებული ეს ყველა ეს მანქანა ეს თვითონ მანქანა რო ესე იმას აშვება თქო საერთოდ მანქანა ო ამას აკეთეს. როგორ იქნება? ისე უყურებ ხანუკნიდან გადავხედე, ხან წინიდან შევხედე, ხან გვერდი ქვემოდან, რა ვიცი, ყველგან შევხედე. ნეტარას აკეთებს. ისე საინტერესო მაგრამ ისე მართლა საინტერესო ხო აკეთებს. მერთო და ახლა კი. აი მართლა ლოგიკური სიტყვა, მართლა შეიძლება გაუშტვინეს მომოთ შეიძლება გითხრათ. არ არის პრობლემა, მაგრამ აი საიდან როგორ რასაკეთებს? წარმოგიდგენი არ არის. აი წარმოიდგინე რა რასაკეთებს? გინდა ტელეფონი სიტყვაზე ავიღოთ, ხო? საიდან სად ვიყავთ? ტელეფონი საიდან სად მიდის ჩვენი ნალაპარაკები ლამზამ თესოფლიოში გავიდა, ხო? აი მაგალითად საუბარი ყავს ის რა ქვია ვიღაც და ჩვენ დაურეგეთ აქედან. ჰმ. ტელეფონზე დაურიგეთ. აქედან იქამდე როგორ წდება? ხო, აი. აქედან მაგალითად ვიცსა და მაგალითად ამერიკაში დაურიგეთ. როგორ წდება? იმ ხელაძად. ამერიკაში რომ მიფრინავენ 3 საათი ჭირდებათ. 3 კი არა მეტი. უფრო მეტი კიდე. უფრო მეტი რა. მეტი კიდე და ტელეფონი როგორ მიდის ეს ემალე ტელეფონის ზარი? ხო, წარმოგიდგენთ. გინდა ტელეფონი, გინდა ეხლა ის ხო არის შეერთებული აქ. ეს ის, რა ქვია? რა ქვია მას? ტელეფონი, ტელევიზია. Ring light-ი ხო არის შეერთებული?
მე იმას რა ქვია, რა ეს არის შეიძლებაული? ხო. გამაგძელებელიო თუ დამაგძელებელიო თუ რაღაცას ეძახიან კაბელი როა დიდი. ხო, რა ეს ახალხო ვაიმე, ამას რა ქვია, ესა, ეს რაღაცა რა ქვია? რო რაც ქვია, ხო. შეიძლება. ხო. დენ თქვიტაში ხო არის შეიძლებაული? და როგორ მოდის ჩნურში დენი? გამოდის აქ. და იმას ანათებს. ყველაფერი საკვირველია რა და მახლა გიყვება. აი ხალხო იმაზე დაფიქრებულ ხარ წვიმა როგორ მოდის? ან ჭეკაკუხელი როგორ ხდება? ელვა თოვლი როგორ მოდის? აი მე გონი გავრეკე რა ვქნა. რა ხათარი ჩემი საქმე? რა ხახნა გონი გავრეკე ხალხო მე? დაუფიქრე ხო? ყველაფერი საკვირველია და გასაკვირველია, მაგრამ ჩვენ არაფერს არ მოგვაჩინია, მაგრამ ელემენტარული აი მარტო ჩვენც რო როგორ წარმოიშვა დედამიწა. დედამიწა. ხო, აი როგორ ზოგადად სამყარო როგორ შეიქმნა? საინტერესო ეგ არის. დაუფიქრო, აი როგორ? ხანდახარ დაუფიქრები. სამყაროში როგორ გავჩდი, როგორ მოვედი, როგორ წარმოიშვა სამყარო, აი ხე როგორ მოვიდა, ფრინველი და ასე შემდეგ რა. შეიძლება გაგიჟდნენო გარეგესო, მაგრამ რა ვიცი. შეიძლება გითხრან ეგრე რომ ახლა გარეგეს ამ ხალხმა და ვსიო, მეტი არაფერი, მაგრამ რა ვიცი. ყველაფერი რა ვიცი, შეიძლება ვინც გიყურეს, ბევრი დაფიქრებულა ყველაფერზე. მე მაგალითად დაფიქრებული ვარ, როგორ შეიქმნა სამყარო. უფლისასწაულია, მე ერთითი როგორ მტკივა. დედა როგორ გავიგლიჯეთ ხეს ხელი ხალხო? სისხლი მომდიოდა? აი ე! ძლივ გავიჩი. მომდიოდა იმდენი სისხლი, იმდენი სისხლი, მე მგონი სისხლის ბანკში აღარ არის ამდენი. ორგანიზმში თუ რა დამჩარა მე, დედა იცი რამდენი. და კიდე აქ რო ცხვირი გავიტეხე. სისხლი მომდიოდა ქვეყანა. აი აქ, შენ არი, შენ არი. იცი, ძლივ გამჩერეს სისხლი. თქვენ არის თქვენ გვიან გაიგეთ. ჩვენ ناشი გავიგეთ რო გამოხვედი. ხო. ხო. დედა. აი მე კატეხე. ახალო აქ გიგრა. აი მე დედა ფერტო. ეგრია ვი ჩვენი საკ. რა ვიცი, რა ვიცი. ყველაფერი საინტერესოა რა ხდება იმაზე დედამიწაზე. და კიდე იმას ვიძახი სისხლის სისამაკვეთ კი რა ქვია. შედედებული მაგ სისხლიო. ხო. კიდე იმას ვიძახის. ხო. რამდენი სისხლი მომდი? შედედებული რომ კონდეს ასე არ წამომივა სისხლი. მაგრამ კარდიომაგნიტს რო შევწყვეტავ გიორგი მიბუშდება ფეხები. დოზას აი 150-იან ხო არის? ხო. იმას გულები არ შველის ერთიც. როგორც არის უნდა დაილიოს. არა, ცოტა შორს აი ძელები უფრო მშველის უკვე კარგი არის ვიდრე მეორე. ხო. გულები რა, ჩემთვის ეგრეა რა ვიცი. და დეტრალექს რო დავლე. დეტრალექსი მართლა კარგი არის. აი მართლა მაი ფეხებს აღარ ვტკივა ფეხები სერიოზულად აღარ მიბრუა. არა, ფერა სგონი ვიღაცა არის აი ფუქირო არ ყავსანე. სულ დავაცხო. კვალი. რა, შენი შინდა. შენც იმის ავი დარდაგებას ენა რა ქვია? თენოსავით ხო? მიხოდა გარორო ხო იცი თუ უყურეთ. ვაი მე რა სასაც. ვაი მე რა სასაც ელო. ვაი მე რა. ჰა. ამ ვიღაცა არის. და ამედა მამა, ამედა. ვაი მე რამდენი ვიცი. სადარიო მამა მე რა ქვია? სურაცირუა. ვაი მე რა ქვია? ორაც ქვია რა. ვიცა შეშაშაშაშაშა და გოგია. გოგია, ხო, სადარი გოგ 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 გოგია სადარიო. კაკა ყო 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 ყველი დირა ყველი და კარა. ფეხი დემა უნდა დამარტყას მე ვიცი დღეს. ვიცადი ყველი. აი გოგ გოგ ყველი კარაქიანი კარაქი წაუსვა იმაზე კუბიკებივით ესე დინამიშოდა ყველი ყველი უმიდოდა ყო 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 ყველი
ერთი წუთით. მარტო მარტო მამა მამა ყო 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 ცალელა ცალელა ყო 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 ყველი და როგორ ჩამო? ოგო გო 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 როგორ ჩამო? მე რე როდალია ხო მოვიდა იმას რა ქვია. და სასმელი დალია ვაიმე რა სასმელი. ხო მოვიდა ხმა. კიდე იმას იამს. კიდე დაბრუნდა. კიდე დაიმე ვაინა. მე მის შეშინა რა ქვია. გოგიას მოჩვენება მოვიდა სახლშიო და შეეშინდა. აბა ისინი გაყარა რა ქვია. დგმურელიო და მოჩვენება არა ისა კიდე. აი ვერა სასაცილო. და იმათ პაწრო თქვის კახური გოგინება ისმოთა. ვაი მე დედა ღმერთო. ვიღაცა მომოქცერა კახელები სიძე რო გახდეო. აი იმას ისევენო არ დაბადიებენო. მოიწა რა გავაკეთე ინტერეს საზამთროზე რა გავაკეთე იმას აკვე დავჯიჯგნე. ეგრე არ დავიჭრია რა სოდეს და რატომ მოვიდა რა ვიცი. ხო და ეგრე ჩვენი სა. ხახო იქით რატო გავედი მიხვდით? წყალი დავლიე. მე წყალია. კიდე რო არ შემოსულიყო. რა ქვია? დიმიტრი. დიმა. დიმა რო შემოსულიყო. და პაუზე მე წამწურია. ახლა ჩიქა აფარა მაქ გამოტანილი. მის არ ბახლა იქნა დგომა ხალხო. გავაკეთო. ის არის. ხო შეიძლება რაღაცა დაწერო ბოთლით არ უნდა დალიოთო და წეროს. აღარ შემოსულა. აღარ შემოსულა, რა ვიცი, მეც გამიკვირდა. დიმა? დიმუ. დიმუშკი. დიმუნია. მაგარია დიმუ. ხან ისე იქნება ხან ბლახასთან რანდეჯერი გრი იმას ის არ აქვია იგეთ რაღაცას გავაკეთებ გავახსენდება არა ელემენტარული ხან და და ბლახას დაგვიწერე და ხან კარს დაგვიწერე რას მედიცინი კარტი მედიცინი მეცილად 100% გვიწერს ძალიან კარგს კი თბილ კომენტარებს და ესენი 1-2 თუ გამოერევა დიდი ამბავი ეგ არაფერი ხან პირიქით. ხან ცუც დაგვიწერენ, ხან კარსა გვიწერენ. პირიქით ხანდახან უნდა იყვნენ. მე ეგეთია, რა ვქნა და. პირიქით ხანდახან უნდა იყვნენ. აბა, რო ყველა ერთნაირები რო ვიყო და ერთნაირი მშვიდობიანი კეთილები. დიდი ამბავი. ყველანაირი, აი ყველანაირი მიმტევებლები, ისა ეს ცხოვრება არაფერი არ იქნებოდა. იქნებოდა? ის ყველა ერთნაირი რო ვიყოთ? ხო. არ შეიძლება. ეს ყვითელი მწვანეები უნდა ჩამოვიღო აქედან. რა მწვანეები მე? სადაც ეს ფერები უნდა დავკიდო აქ. ну мог ли я шика отсюда уфу давай не избазе вечно мог ли я махнуть им фардас рочри да я сети рода увида эги кого га да вай мне ро нам хера икиле гае да вай мне деда рахен ხოდა ეგრეა. აი ყველა ერთნაირი რო იყოთ ხალხო. ჩემო თვილებო და ტკბილებო ხიბლი არ იქნება. არ იქნება ხიბლი, ნამდვილად არ იქნება. ზოგი ისეთი ვიქნებით, ზოგი ასეთი ვიქნებით, ზოგი ისეთი ვიქნებით. გონია რაღაცა ეს დღეები ის იმ დღეს დაღლილი მოვედი იმ აი ხარა რო ისხედი. რაღაცა დღეს ცოტა ენერგიაზე ვარ აი ახარა ორი ისე დაღალილი როგორი შევარ. ხალხო მთელი დღე დილიდან იმას გავიძახი ვიდეო გადავიღო, ვიდეო გადავიღო, ვიდეო გადავიღო, არ დამავიწყდეს, არ დამავიწყდეს. ენერგია მქონდა ხალხო, ნუ აი რემონტმოს უგამომილია ენერგია რა. აი და სიცხე კიდე თავის აშვება. ის მინდოდა გატოკება რაღაც. მიწოლა. აი მიწოლა რომ ჭირდება ადამიანს. და ეხლა სამსახური აღარა გვაქვს ეს დღეები. მორჩთ. ხო დაიშენებთ და გონი გითხარით ალბათ არ ვიცი. მე დავაგზელებთ ისე. ისე. ჩოულ რითმში ჩავჯდებით. საზაფხულო არ დადეგები, არ და არ დადეგები გვაქვს. არ დადაგები თქო. სიყვარ შემეშალოს. დიმუ გამოა. სიყვარ შემეშალოს არ შეიძლება. Look, I know.
ზოგს სიტყვა შეიძლება. ადრე კიდე ერთმანო დამეწერა. შეიძლება, ზოგს ასე იქნება, ზოგი ისე იქნება, ზოგი ინა. ხო, შეიძლება ისეთი აღარ დამოჩენილა, ადრე რომ დამეწერა. ისე არ ვიქვია. ესე არ მოგესალმო, ესე არ დაგვემში დოვო. მოგესალმებით აღარ უნდა აღარ თქვაო. აბა. აღარ უნდა თქვა. გამარჯობათ. არც გამარჯობა უნდა თქვაო. აბა რა უნდა თქვაო, ე? აბა რა მოდა ისე შემოვიდა. აბა რა უნდა ვიძახო? აი რომ მიხვალი მაშინ რა ქვია, მაგალითად. გინდაც გზაში რო შეხვდება ადამიანი, ხო? რა უნდა უთხრა? ეხლა ალტერნატივა მინდა რა უნდა უთხრა? გამარჯობა ხო უნდა უთხრა? ფიქრობ და ალტერნატივას ვერ უძებნი. ან მოგესალმებით უნდა თქვა. ან კიდე გამარჯობა. ან პრივეტ. ან პრივეტ. ერთ პრივეტ არ უნდა თქვაო და აბა რაღა ვთქვათ. პრივეტ, პრივეტ ნამდვილად არ უნდა თქვა, იმიტომ რომ ეგ რა არის, ეგ რა ლოგიკაა. ჯერ ეგეთი პრივეტ არც არის ქართული. და მეც მეორე იმაში არ ჯდება. ფორმალური იმაში რა ქვია საუბარში. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით, როგორ ხართ, რა შურებით. პრივეტი ცი როგორ ჩება. აბა რა გითხრათ? შეგაგინოთ თქვენი ასე და თქვენი ისე თქო მოვიდეთ. პრივეტი ცი როგორ იმას აშვება? პრივეტ შეგიძლია სამეგობროში იმას აკნა. რა ქვია, სამეგობრო წრეში პრივეტ, მრივეტ, რა ვიცი და მარა. როგორც რო ფორმალურ საუბარში თქვა, ეგ არ შეიძლება. ჩაო ბამბინო. აი როგორც იტალიელებმა იციან. მაგალითად ჩაო ხო არის? გამარჯობა. და უფრო ფორმალური ფორმა არის სალვე. მოგესალმებით. ჩაო. ჩაო. ჩაო ნახვამდიც არის, სასწაულს არის. კარგად იყავით. თავის მოფხანას შეიძლება და არა თავის მოფხანას არ შეიძლება გაცო. ვიცადე დიმა შემოვარი, გამაგნები აღარა. ხათ მეზე საღარები დავიწეროს. აი დარდი. დაწეროს რამდენიც უნდა. ხელები ეკავებად და წერონდა იყოს. დაწეროს და იყოს. ხო და ეგრია ჩვენი საქმე. მე უფრო პირიქით იმას მაძლევს ენერგიას. ვიკვებები. მოტივაციას. ვიკვებები. ადრე ისეთ კომენტარებს ხო იცოდ, ხო იცით თავიდან რას ვაკეთებდი? ლანცღავდი, შემოვდიოდი, ლანცღავდი, ედი მივლანცღავდი და მივაგდები იქით. ვათრევდი ხოლმე ძველი პლაჟივით. ახლა აღარა. მივეჩვიერა, იმუნიტეტი მაქვს უკვე რა. მარტო მე კი არ ამბობ სხვასაც. მე ჩვეთრა უკვე რა, ილანძონდა. ნინები რა. ო. ვიღაცა ქართულის მასწავლებელიც გამომიხდე. არ უნდა თქვა ეგ. ფერები რა მოსვენის ხარო, ნოვა ბრაგული. შენ ხავი, მეთქი რა გვეცემა და. მე მაღლა ვიყურებო. და გიწევა ახლა. მე რა ვიცი. კრიშა არ ჩამოვარდება და. კრიშა რა ოთახი არის მაღლა. მე რა მოვარი რა. არ ჩამოვარდება, რა ვიცი. რა ვიცი, ყველაფერი პროგო და ილიწევა და ქირას გაიგესონ და ინცელი სახლი არის მოთმა ის. უჯარა დრუი დაგრევა არის. ხო, ძველი სახლები უფრო მაგრა ძლებს ვიდრე ახალი. გაჩიმებაში ირეცხე. ახალი გამენა შენი საყლერი ხალხო. ირეცხე რა. ის ახმინდელა შენ უსახში ანუ შულის. ისეთი საში არის. ტრაპოთა შეიძლება. ხო და და მაღალ სართულიანები ხო არის და ის არის რა ქვია. რო გაჩინდე მეცხრე და რო დაიწყოს პირველი ქუჩა მოდი.
ეგრევე ის მოდის, რა ქვია, ნიახვარი, ნოის კიდობანი ჩიტე. აი მე დამცხა. იმიდან. ზემო დასახურავდა. ცხადა და ჩამორეცხავს პირველ სართულამდე. ისე ბნება თუ გადაირია? ვერ გაჩერ, ვერ გააჩერებ რა. შენ ძალებით ვერაფერს ვერ უსა. ვერა. არ ეს სანამ თავისას არ მიაღწევს, ხო? ვერაფერს ვერ იზა. აი რა უნდა ხნახნა. ეციდან რაღაცა წამ, ხო, აი რა უნდა. აი რა როგორ უნდა შეეჩერო, ვერ შეეჩერებ ნაირი. ვერც ხუხიც გააჩერებ, ვერც ელოას, ვერც ცეტყვას, ვერც იმას რა ქვია, წვიმას, ვერც თოვლს და ვერც ელემენტარული ნიაღვარს და ვერც ვერაფერს. ვერ გააჩერე. აი ორი ხელებით რა გააჩერე, ორი ფეხელი, ორი ფეხი. რას უზა? შესაძლებლობა არა ხო, ვერ გააჩერე. აი მაგალითად სტიქი ადით და მდინარე. და წამოვიდა, ხო? რას უზა? ვერაფერს ვერ უზა. რამდენჯერ ჯებირები აშენეს მდინარეებზე? რამდენჯერიც გააკეთეს კალაპოტი შეუცვალეს? არა, მაინც იგივეა. მაინც მოდის. აი ზემო შოვში რო ის მოხდა ტრაგედია, ვაიმე დედა. არ ვიცი რა. ვაიმე. მაგის გახსენება. ეგ იყო. ეგეთი ამდენი წლი 25 წლისა ვარ, ხო? ეგეთი არაფერი მახსოვს. ეს რა იყო? რას გააჩერე, ვერ გააჩერე იმ ქუშას და ხრეს და ეხლა იქ ვიდეოები რო იყო გადაღებული და ისინი, ხო? ახლა ვიდეოში იყო საზარელი და იქ რო უყურებ? იმ ვიდეოსაც რო უყურებდი? მე თვითონაც მზარავდა. ის საიდან მოდიოდა ამდენი მიწა და სად დაგრუდა? ვერ ხვდები, არ ვიცი. ჯანდაბას ხალხი არ მოეყოლებინა და ჯანდაბას ყოფილიყო. ხალხი არ დახოცილიყო თორე. ხო, სხვეპლი არ ყოფილიყო. ხო, სხვეპლი არ ყოფილიყო. ხალხი არ ჯანდაბას. თან ცოტა ხო არა რამდენი მე? აი მე ის კაცი კიდე ნორმალურია გონი. არ ვიცი. შვილები რომ დაეხოცა და ცოლი, უი მე დედა. თოჯინი თუ დადიოდა დედა იმას რა გამა რომ ვიხსენებ ხარ ხო აი ჭკუიდან გადავდივარ ალბათ არ ვიცი რა. მე ის ყველაფერი რომ ახსენდება არ ვიცი. მოტივაცია არა. აი რა მოხდა? რა იყო? საიდან რა წამოვიდა? უცბად, უცბად. კაცმარიცის რა მოხდა? ხო, რა ტრიალდა. აი ისა მე ნებისმიერი რაღაცა ეხლა. ნებისმიერ რაღაცა ახლა შენ აი ამ წუთში შეიძლება აი ამიდი იყოს და იმ წუთში რაღაცა უცბად დაშავდეს ღრუბელი უცბად დაიწყოს ისტერიული რა ქვია ისტერიული წვიმა ხო რაღაცა უცაბედი რაღაც აი ბევრჯერ ყოფილა მაგალითად ვაიმე ჩვენ რო ზევით მუშაობთ აღარ გახსოვ ზევით ხო მოგიყვეთ ალბათ იცით მოგიყვებოდით ალბათ არა არ შეიძლება არც მოუყევით რა ვიცი ვიდეოს ვიღებდით მაშინ და შეიძლება არც ათქვით რა ვიცი ხო და მივდივართ გზაში შვენიერი ამინდი იყო და მე რა მომივიდა პლოსტერი წავედი ხალხო ჩუსტები წავ არა გახსოვო ო ჩუსტებით ვიყავი მაგალითად იმ როგორ ზაფხული იყო ხო და ჩუსტებით ვიყავი წასული მაგარი წინა წამოვი. წავედით, ჩვენიერი ამინდი. გზაში ვართ, რაღაცა უაზრო წვიმა და გოლგებით წავიღეთ. რო არ გაწვინდეს ან რაღაცა, რა ვიცი. ხო? რაღაცა ცოტა უდნავია. მოდნავ ხრუბელი მოდიოდა რა. და გიორგის ვთქვათ დედა მეთქი, გოლგებით წავიღოთ თუ რო გაწვინდეს მეთქი რა. რაცა რო გოდგია. და მეც მეუნებოდნენ რომ ჩაიცი ფეხს, ფეხსაცმელები ჩაიციო რომ არ გაწვინდესო, რა იცი ახლა რა. რა ვიცი მე მართლა ჩავეწვა, ხო? ახალი დასმული ყავდა ციცილა გონი. არც უნდა დამეხვეტა, საღამოზე ჯერ ახვეტავდი. უნდა დაგეყარა.
დედა კლავდნენ. თუ კლავდნენ, ხო? კლავდნენ. არა, ჩუსტები არ მიიცვა. არა, ფეხსაც მელევი ჩავით. ჩუსტებით ვაპირებდი წასვლას, მარა ღრუბელი რო დავინახე. ო, არ ჩავიცვი. მეც მიდოვთ. არა, ახლა დიდი ამბავი ჩუსტით წახვიდე, მარა. მაინც ჩავიცვი, ფეხსაც მელი, ხო? მიდიარ გზაში რაღაცა უაზროდ ამოვარდა კარი, ამოყვა წვიმა. რაღაცა უაზროდ წვიმა. უაზროდ წვიმა რაღაცა. კოლგა გავშალეთ. კოლგებს ხვასია პრიალებ და ესე გვეჭირა კოლგები. აი ესე. აპრიალებ და კოლგებს. დავკეტეთ იქ კოლგები. დავკეცეთ კოლგები. რა აზრი ქონდა, მაიც აზრი არა ქონდა, იმიტომ რომ გვერდებიდანაც ასხავდა. ესე ასხავდა წვიმა, აი პრიალებ და დავკეცეთ კოლგები. რაღაცნაირად მივედით იქ. აი მისულას. ჰა? ვაი მისულას. წყალი გამოდიოდა ეგრე. წყალი ესე მოდიოდა, აი ესე მოდიოდა წყალი. ფეხი ხელი. ფეხი ხელი. წყალი მიაყარი რომ მოდის, იცი რა. ჟოლოფი და რო ის მოდის წყალი, მაგარი წვიმა როა და წყალი რომ მოდის. ეგრე მოდიოდა ზუსტად. ჩვენ ტანზეც. ტანზე, ხო? თავიდან ბოლომდე. ერე შევედი და უყარა ის სველმა ციციგა. ხო, მივედით და ბებია ჩემი სახლში იყო. ხო. ხო და რაღაცა უაზრო თანიც როგორ ქუხს? როგორ არის ხოლმე ეც რო გაიქუხებს, ხო? და ხო გაჩერდება ხოლმე. ეც გაიქუხებს, გაიელვებს, გაჩერდება. არა, ის არ ჩერდება. კუკუკუ. მიყოლებით ქუხს. და მოდის რაღაცა ძალიან შავი აი ხანხო როგორ განაგიხსნათ გრიგალი რო იწება ხოლმე და რაღაცა საშინელი შავი ღრუბელი რო მოდის აი ის რო იწება ღმერთმა ყოველას გვაშოროს ყველა დაიფაროს იყო მაგრამ არ მართა ეგეთის გერი იყო ტორნადო რო იწება წვიმა იყო ეგეთ შავი ღრუბელი მოდიოდა წვიმაზე შავი ღრუბელი ისე და წა ძალიან შავი ღრუბელი იყო, არის მარა, ძალიან შავი იყო. ხო და ავედი და უყარეთ წამოვედით ის. წამოვედით. მე კი გადაიყო. ცოტა. ხო, ცოტა კი გადაიყო, გადაიყო მე. მოვედით, გამოვიცვალეთ სახლში და მეორე დღეს მოგცა ის, მეორე დღეს. მეორე დღეს იწყე. ვირუსი ხო? ვირუსი. მეორე დღეს დაგვიმართა ვირუსი. აი გდაგვემართა ჩვენ. ხო და საშინელია, რა ვიცი. არის ის ადამიანმა საიდან რა მოგდის ის რა ქვია. ვირუსი ციცხეზე გამახსენდა ხალხო, არ მოგიყევით. მოგიყევით თუ არ მოგიყევით, აღარ მოხსოვს. ადრე დავლიე ისა რა ქვია, ღვინის ნუზრ დაწურავენ ხოლმე და ტკბილი როა. მაჭარს რო ეძახია. ეგ დავლიე. ბევრი არ დამინევია ერთი ერთი ჭიქა დავლიე. ბავშობაში პატარა იყავ. პატარა ვიყავი, ხო. კალათ თუ მიხვდებით რა დამე მართა. მომცა სიცხე. პატარა იყავ. რატო დამე მართა არ ვიცი. არა, პირველად ხორ დამილევია რა. პატარა ვიყავი მაშინ, ხო. მომცა სიცხე. და მაჭარი რაშუაში იყო მაგასთან მაგას ვერ ხვდები. არ წავიდეთ და დავიმშვიდობოთ ახლა და ცოტა ხანი შემოგირბინეთ ხოლმე. აუ პატარა გამოდის. აბა თელიღამე ხო ხარ ვიჯდებით კაცო. თელიღამე არ ვიჯდებით. დამცხა. ვერცათიან დიდია ნამეტანი გიორგი. დედაც ყუნდა ახლა 11 წელს ყორდა დიდა 5 წელს. დაგეძინება მერე და ის არის რომ მერე მეორე დღესე გადადის და დება. და ვითომ დღეს გადაიღე. არა და პრინციპში დღეს გადაიღე და მეორე დღეს ადე. მეორე დღეს რა ზედე? მეორე დღეს როდის ერთხელ დამიდია? 12 საათი, 12 საათი აბა მეორე დღე არ არის უკვე? ჰა? მე 12 საათზე როდი ვდებ ვიდეო? არა, გეძინება ასე შო. ყვითა უშო. ხო და იმ დღეს რომ ეძინა ზუსტად იმიტომაც იმას აქენი რა ქვია.
გამოვიწერეთ უაზრო. აი, აღარ გამოვიწერო გიორგი. Это гавигуде халхо. Райме. Царац хинара. Заведи. Заведи торе уга рамактави. Торе уга цотаханши гавафрен. Акиткад моцие сабану мере бекаро мулт. Аба хеда аба хо дагемшудобебит халхо. Момавали видео уде. Мивед моведет, мовечрартет, мовечрурттет, равици ме рагаца шава дачарт. Ну мицем шава чанка. მოედმოედებით, მივედმოედებით რაღაცეებს ხალხო. აბა ჰედა აბაო. დიდი მადლობა გაძლებისთვის, თბილი კომენტარებისთვის, გაიხარეთ, გამბრალეთ, გაბედნიერდეთ. ყველაფერი, ყველაფერი საუკეთეს ყოფილიყოს თქვენთვის. აბა აი, კარგად. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ჯიგრათ იყავით. აბა ჰე, მომავალ ვიდეონდე. გამოიწერეთ არხი. მომავალ ვიდეონდე დაგემშვიდობებით. ერთი დღე ლაივით შემოვართ, მაგრამ როდის იქნება? არ ვიცი, როდის იქნება ეს ყველაფერი. დავაანონსე. აბა ჰედა აბაო, კარგად იყავით. ჯობია ლაივითაც მოვიდეთ. თუ რაიმე სიახლე იქნება შეგატყობინებთ. აბა ჰე, კარგად. კარგი ღამე. ერთი წუთით კარგი ღამე გქონდეთ, კარგად იყავით, მაგრად იყავით. წავედი. თორე კიდე ბერს ვლაპარაკებ.